გამარჯობათ, მე ნიკა ვარ და ეს ტოროკრაცია. გამარჯობათ, დაგიბრუნდით ახალ შემართებით, ახალი ენერგიით, დასვენებული და დღეს გადავალ პირდაპირ თუ რას ვაკეთებთ, დღეს გავაკეთებთ ტელეფონის აქსესუარს. ანუ ჩემი YouTube გვერდზე იქნება თემატურად დაყოფილი სხვადასხვა კატეგორიებია და საერთოდ ვიდეოები. და ნენდლა მიუყვები ხოლმე, ხანიკიდან გავაკეთებ, ხანიკიდან გავაკეთებ და ასე შემდეგ. რა და ერთ-ერთი იქნება ტელეფონის აქსესუარები. ელფ მარტო ტელეფონს არ ნებს ვერ აქსესუარი ისეთი რაღაც რაც შეიძლება გამოგვდგეს ყოველდღიურობაში აი იქნება კომპიუტერში იქნება ტელეფონში ნუ რა მნიშვნელობა ქრის იქნება და რა მოდი დავიწყოთ და დავიწყოთ პირველ შესაძლებლობით ეს არის რომ ხატავთ ბევრი მიწერთ ამ პასტაზე რომ საიდან გაქო კი არა და არჩენებიდან მოიპარეო და არ მოიპარია რომ პროფესორი წამოღება შეიძლება და იქნება და ავდექი და წამოვიდე ესეთი პასტა, ანუ წვენი აქვს წვნილი და მეოცება ზოგადად წვნილი თავიანი პასტები და მაკპონჩი რა. თორე კი არ მომიპარია. მომიპარია. აი. პირველში ვხატავთ. ჯერ უთავოთ, ვერ ხვდები რას ოკეთებ, ვერ ხვდებით რას ოკეთებ, მაგრამ მიხვდებით რა. აუჭესის ბატარეაცა თუ ხდებით უკვე რა არის ძალიან კარგია თუ არა და ნუ ბოლოსში მიხვდებით ალბათ. ეხლა მას გავასუფთავ, გავშკურკავ, რაც დონემდე მიყვან და შემდეგ ზედრამის დავაწერთ. ეხა გავხვით ბრელოკისთვის მაგ აქ და ეს ბრელოკი რაც უცნაურ ბრელოკია ცოტა მაგრამ გვინდა გავუკეთოთ დავიწყოთ ჩვენ ბლინ რა იმინა უღამი და მე კარგა ბლინ რა უნდა და ეკაც აა აშკარად 1988 არ დამეწერა ნუ არა უშოს კაი ხავ ნახოთ აბა თუ გამოდგება და ბარი ნახოთ ფრისთვის არის რა ვეტირო ეს პატარა ბრელოკი ჩანს ალბათ, რა ვიცი. თქვა რავი, კინოს უყურებან რაღაც, არ ვიცი. რაც ისვით აღჭირდან სკოლის, რა ვიცი მე. ამისთვის. ეს აიღებ. გავუკეთებ. რაც გავ.
ურეს მე მაგალითად მადგეო ბევრ ამაში. ხა აი ტელეფონს ხა რას უჭირავს კი არა და ანუ ტელეფონს როდებ ხომ მაგისთვის ვიყენებ. ამ დამჭერში ჩემი დამჭერი ეს არის მაგალითად. ასეთი. კიდევ ესეთიცა. რა ვიცი ბევრნაირი სტილის შეიძლება მაგალითად ეს და რა ვიცი პანიკაა. ეს თემაში რა ჩართო კინოს. რა ვიცი რა მის. რა უჭირავს. შეიძლება ნუ ისე დაარეგულირო რა კიდა კიდე შეიძლება ცოტა უფრო მახარო მაგვა და რა ვიცი პონჩი რა. აი მაგალითად ჩემსაც ისე ხა უკეთებ. რა უჭირავს. აუ კაი რაცა. რამის რო არ მიაყუდო და რა ასტენის ჩამა. შეიძლება ესე უფრო ახარო, უფრო ახარო, უფრო ახარო. აი რა დონეზეც კიდე ინტერნეტზე დააყენო. ოდეგი და მე მადგება მაგალითად. კაი რამია. თან რასაც კიდე იმას დააწერე. მე ვთან 198 დავაწერე რამდენმა წელიწადს არ ვიცი. ამ დროს დავიბადე ალბათ მაგითო. აი ფსორა. კონდი შეგა ჩვენი დრომანდელი YouTube ვიდეო. ესე პატარა რაღაც გამოვიდა. ანუ მარტო ესეთები არ არის რა, ბევნაირებს ვაკეთებდი ადრე, რა ვიცი. ანუ კიდე გვერდიდანაც ორმაგი და რაღაც რაცები რა ვიცი. ანუ ბევნაირ შეიძლება ამის გაკეთება, ბევნაირად შეიძლება რა ეს გაკეთება, სხვადასხვა დიზაინი, სხვადასხვა ფერი, სხვადასხვა ერი. რა ვიდა ხო უბრალოდ ესე უცებ გავაკეთე რა. ეს ვიდეო დიდი არ იქნება ალბათ, ხო. ხოდა, რა ვიცი, საჭირო არ ამია, ალბათ. ყველას გამოადგება, ალბათ, რა ვიცი. ხოდა. ამ ბელოკი რა. მე ხა იქნებ უკვე დიდ რაღაცას რაღაცებს გადავა რა, CS:GO-საც და Naruto-ს თემასაც და რაღაც მაგაცას მიუბრუნდები. მაგრამ სადა მაგებს მიუბრუნდები, ჯერ გავაკეთებ ეს რაღაცას გათამაშებისთვის რა, ანუ ჩემ გათამაშებისთვის არა, მე უნდა ჩავერთ რაღაც გათამაშებაში, თუ ცადო რა. გათამაშება იქნება Connect Clash შეიძლება. ნუ TikTok-ზე დავდებ რა ამ გათამაშებას და რა ვიცი ამელა იქეთ თუ ავი არ შეიძლება მგონი მაგის თქმა. არ ვიცი. რა ვიცი რა. ანუ ერთ რაღაცას გავაკეთებ, ოღონდ მე რო ჩავერთო გათამაშებას იმისთვის, ანუ მე ჩავერთო რაღაც გათამაშებაში. მაგისთვის გავაკეთებ. და მე რო ვსაუბრ, მე უკვე მე დავწერ გათამაშებებს რა. ნუ არ ვიცი, მაინც ბეწვდი იმაში ანუ. ვსაუბრა. მადლობა რომ მიყურებდით, სულ გაუნდა უყურეთ რავი. მადლობელი ვარ. და მადლობელი ვქნებ თუ დალაიქებთ ამ ვიდეოს და დავსაბსკრაიბებით. რა ვიცი, ავიდეთ რა 1000-ამდე რა. აი, თემა გასურს. მადლობა და კარგად ხარ.